ბევრისთვის ცნობილია, რომ შაქრიანი დიაბეტი ქრონიკული დაავადებაა. თუმცა ბევრმა არ იცის, რომ მისი მართვა ისეა შესაძლებელი, რომ არ შეიცვალოს ცხოვრების ხარისხი და სტილი. ქირურგიის ეროვნულ ცენტრში ფუნქციონირებს მულტიპროფილური გუნდი, რომელიც ეხმარება შაქრიანი დიაბეტის მართვაში და მისი გართულებების პრევენციაში. მულტიპროფილური გუნდი შედგება ნევროლოგისაგან, ოფთალმოლოგისაგან, კარდიოლოგისაგან, ანგიოლოგისაგან და რა თქმა უნდა ენდოკრინოლოგისაგან. ენდოკრინოლოგთან დახმარებით შესაძლებელი ხდება ამ სპეციალობის ექიმებმა პრევენცია მოახდინონ იმ გართულებების, რომელიც ყველაზე ხშირად ვლინდება შაქრიანი დიაბეტის დროს, როგორიც არის სიბრმავე, კიდურის დაკარგვა, ანუ ამპუტაცია, კარდიოვასკულარული გართულებები, მაგალითად ინსულტი და ინფარქტი. ამიტომ სასურველია წელიწადში ერთხელ მაინც ჩაიტაროთ დიაბეტის მართვის პროგრამით გათვალისწინებული კვლევები და შაქრიან დიაბეტთან ერთად გავაგრძელოთ ჯანსაღი ცხოვრება.